გამარჯობა პატარა. რა ქვია სახელი? ანასტასია. მისთან მოხვედით მამა ნიკოლოსთან? კი. რატომ მოდიხარ მამასთან? იმიტომ რომ მინდა რომ გამიხსნას გონება რომ კარგად ვისწავლო. ეს ლექსი რომ ეცი ან მოცვა დაგვიკითხავ? კი. აბანკი. Мама Габриэлис лоцва хмерто геведреби шен зециდან გვისმინე პირი ჩვენკენი ბრუნე წყალობა მოგვივლინე შენ გაგვიშვი მშვიდობით რომ ვიარო შენი გზით შენს ცნებებს ვასრულებდეთ და ბოროც გავურბოდეთ მასწავლენ უფალო შენ წინაშე ლოცვა და შენი წმინდა სჯულის დაცვა რომ შენ დამი გული გაგუერთგულდეს და შენი წმინდა სჯული თვიარო ამი. გაიხარეშე. ქიყვარს мама ნიკოლოზი. რა შეყვარდი мама ნიკოლოზი. გამიხსენე კონება რომ კარგად ვისწავლო. ამი. გაიხარეშე მამა.